סיגנלי. אז אמיתו וזכיין קוקושקס. קיד קדה לפת קיד גאקטס רומנוביץ דרוס, מיכאל רומנומה גאסה. דרותה גלמנובאשי מרה 67 წლიდან შემოვიდნენ ეს ელმავლები და იმის შემდეგ დადიან. ცნობილი ფაქტია, რომ კუკუშკას მინიჭებული აქვს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ის ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს როგორც ქართველ, ასევე უცხოელ ტურისტების, ასე ვთქვათ, გადაადგილებაში ბორჯომიდან ბაკურიანის მიმართულებით. იმი საათი წელია და შევეჩვიე. სახალისო აქვს, კარგი სკაი სამსახური არის.